კომპანია Microsoft-ის ორგანიზებით მასწავლებელთა პროფესიული განვითარების ეროვნულ ცენტრში კონფერენცია ელექტრონული რესურსების სასწავლო პროცესში გაიმართა. შეხვედრა მასწავლებელთა პროფესიული განვითარების ეროვნული ცენტრის დირექტორმა გიორგი მაჩაბელმა გახსნა. კონფერენციაზე მოხსენებით წარდგა პროექტის ფარგლებში შერჩეული პირველი და მეორე კლასის 11 მასწავლებელი. ისინი რამდენიმე კვირის განმავლობაში დაწყებითი კლასებისთვის შემუშავებული ელექტრონული რესურსების სასწავლო პროცესში ინტეგრირებაზე მუშაობდნენ. პედაგოგებმა კოლეგებს მუშაობის შედეგები გაუზიარეს. მასწავლებლები ეცნობიან იმ სიახლეებს, რომელიც არის ამ სფეროში და თქვენ მოგეხსენებათ, რომ ახალი პროფესიული განვითარების და კარიერული წინსვლის სქემის დანერგვის პირობებში რაოდენი მნიშვნელოვანია საინფორმაციო ახალი ტექნოლოგიების გამოყენება. Microsoft-ი როგორც ყოველთვის აგრძელებს განათლების სისტემის ხარდაჭერას სხვადასხვა პროექტებით. დღევანდელი დღე არის ერთ-ერთი მაგალითი ამისა, ეს პროექტი რამდენიმე კვირის განმავლობაში მიმდინარეობდა. ჩვენი მიზანი არის დავეხმაროთ მასწავლებლებს, რომ უფრო აქტიურად გამოიყენონ ტექნოლოგიები თავიანთ საკლასო პრაქტიკაში. Microsoft-ის ხედვა ტექნოლოგიების მიმართულებით არის საკმაოდ მარტივი. ტექნოლოგია არ არის თვითმიზანი, ტექნოლოგია არის საშუალება სასწავლო მიზნების მისაღწევად.